რა იყო გოგო? რა ამბავია ჩვენს თავს? დედა მაიკო. ომი დაიწყო. ვაი ჩვენს დღეს. რამდენი ადამიანის სიცოცხლე გაქრება ერთ წამში. შვიდობით ყვავილებო. ჩიტებო. სისხლით მოისრება მიწისპირი. კნესით აივსება ცის სიმაღლე. დიდი თადარიგი გმართებს. პატარა ხალხი ვართ. საქართველოს მიწაშუბითა და ხმლით არის დახეული. ღმერთო შეგვიწყალე. წმინდაო გიორგი. ტრის ძალთა დამცემელო. შენ უშველეს საქართველოს. დედა ღვთის მშობელო. ხორცით ძლამდე მოგვათმენინე ტკივილი. როგორც შენს შვილს დაუთმენია. მეორე თუ მესამე წყებაში მაიკოს ვაჟი ვახტანგიც წაიყვანეს ომში. არ დაიდარდო! ჩემს ახალზე ჩემ ზურიკოს უყურეთ. კანების დარდი მიმყვება. ვაზი არ გამიტიალოთ, ვაზი. ჩემ ცხენს მოუარე. კიდევაც მოვალ და კიდევაც დაგიბრუნდებით. როგორც ჩვენს მოსლანდის გასცელით. ზოგი მალავს თავის შვილს, ომი მოიწება და ქვე. არა, მე არ დავმალე, მე არც როგორ არა. მე უთხრ შულო წადი. რაც გიწერია, ის იქნება უთხრ. თოცხალი გადაში ვთქვი, თავის სამშობლოს რატო უნდა ვღალატოს? ეხლა წავიდა მაინც. ნუ წერ რომ ბაღში აყვავდა ნუში. რომ თაწმინდაზეც სადაცვა თითქოს. რომ საქართველო ამ გაზაფხულში როგორც ყოველთვის წააგავს ხვითოს. ნუ მომწერ. ისიც ვიცი რა გვარი ფერები თყავის თბილისი ახლა. რომ ვიღაც დადის მინდვრებში ღამით და დილისათვის ამწვალებს ნახნავს. დედა, შენი სურათი მიმყვება ომში როგორც ავგაროზი. მე მწამს გამარჯვება და სიცოცხლე. მშვიდობით იყავი. ნუ დაღონდები. შენ რომ გამიჩნდი და აკუხეს სოფელში თოფი მიწექი მკერძე შენი გული ჩემში ფეთქავდა იყავი ჩემი სისხლისა და ხორცის ناقოფი დედობის მადლი მეწვია და ძარხვებს ხეთქავდა დედობა შვილო ტვირთი არის მას ვერ აწონი ასია როცა ანგელოზი გიზის კალთაში მიახლაც მათფობს ჩემს გულმკერძე შენი ناწოლი და ღამეები გატეხილი იავნანაში. ვითვლიდით ერთად. ერთად წერდით ციცხნახელებით. შენ სხვანაირი იმედის და ოცნების ფერო. მადლობდი დილას. შენ სუნთქვასთან შემოთენებით. ჩემო სიცოცხლე. აუხსნელო ტკივილო ჩემო. დაეცემოდი. მუხლები და სისხლი გდიოდა. განუგეშებდი. არ შვენისთქო კაცებს ტირილი არა და გული იმ დროს ყელში ამომდიოდა რომ არ გეტირა მე ვისწავლე სიმწრით ღიმილი შენ განვიგრძენი საოცარი დედობის ნიჭი საღმრთო მიწაზე მიგაჩვიე კაც ურსიარულს მე ქალი დედა და შენ კაცი პატარა ბიჭი ანიბანით რომ გასწავლიდი ქვეყნის სიყვარულს სიმწრით გასვდილო და გიძახა შველად მამულმა ვინ დამაჯერებს რომ ეს ძალა ღმერთმა არ მომცა და თოთო გულმა ჩემი ცრემლით გადანამულმა საგზლად დამადლავ დედისაგან წაიმომცვა როცა წახვედი გეძახოდი გესმოდა ნეტა ნაბუცლით მე მიგიხდება თქო არ გაიბეჭო ისევ ძერქოდა ბაგეებზე მოგიკუდეს დედა ჩემი მაინც გაგეთვი და წასვლამდე ნიჭო. დედას მაინც შვილი, რაც კიდე იყო შვილი მაინც უყვარს. არც ქმარი, არც და, არც ძმა, არც არაფერი, როგორც შვილი ადგა. შვილი უფრო ძვირფასია. შვილი უფრო ძვირფასია. რა გადარჩენოდა დეიდა მაიკოს გარდა მოლოდინისა და მღელვარებისა? იგი მხოლოდ სიკვდილსა და სიცოცხლეს შუა ცხოვრობდა უკვეულობაში. ზღვის შენადენი სოდენის სისხლი დაიღვარა. მრავალი დაიღუპა.
წყვეთმყოფელი ვახტანგიც აღარ დაბრუნებულა. ომის ქარცეცხლში ჩაიკარგა. შეყვარებული თქვა უნდა მე ორში გამბაი მოხდა ხუთი ქორწილი უნდა მქო. დასლაპარაკო. აკაური გოგო. არა, ცხინვანელი გოგო. ყველგან საფლავის კარები გაიღო. ღამე ვარსკვლავი ცვიოდა. სოფლის ეზოებსა და ორღობეებში გახშირდა წივილ-კივილი. ლეჩაკების შემოკლეჯა. შეტირება. შავების ჩაცმა. ატირებული ბალღები. გულჩაკლული მშობლები. მე რო სოხუმში გადავხვიდი და ჩემს შვილს ვეძებდი სოხუმში. გადახვედით? კი, გადავედი. არ მიშობდნენ მაინც წავედი. ჩემ ხელი გადაუბრუნავი მკვდარი არ არის. კინთხში, ძველ კინთხში. დღე კი ვერ გავდიოდით, ღამე გავდიოდით. ღამე შინჯავ, დღე ვინ გადმიშობდა. შვილი რო გეპოვა? ხო, შვილი რო მეპოვა. ერთი ჩემთან ის თენეთელი კაცი ეძებდა შვილსა. ღამე. ხო და შტაბშივე მოხელა თავის შვილი. ქელებით ამოთხარა თავის შვილი და იმებსა. გვარდიელებს და თავის დემანკაცებს ქოჩორი გადაევერცხნა და შედაევარხნა. იმან მოხელა თავის შვილი, მაგრამ მე ვერ მოხელე ჩემი შვილი. ვერ იპოვე? არა, ვერ ვიპოვე. მესამე თვეზე მამის შვილს ითომა. მითხრეს, რომ შენი შვილი არისო. აბა მესამე თვეზე როდის იყო რო თუ მამიტანის ჩონჩხ მამიტანდენ სხვა კი არაფერს მამიტანდენ. როგორია ძნელია დედისთვის რომ მთელი ცხოვრება აწარმოებს? ძნელია დედისთვის, ძალიან რთულია. დღესაც ისი ხარველი ისია ხანი თუ შემოავლებ თავს ხარას ხარ ექნეთკი მამიმიტე დღესაც ველი ისი. დედა ბედნიერებაში რომ თავის შვილს აი რომ დაიმარხავს და მივადა სასაფლაოზე თავის შვილს მაიგონებს. დედისთვის ყველა აი შვილზე ტკბილი არაფერი არ არის. არც ძმა, არც და, არც ვიდა. აბა ხეთი ქონდეს შვილი მაინც ტკბილი არის. როგორ ის გინდა შვილი ყვანე, თუ გინდა ცუდი იყო, თუ გინდა კაჭაღი იყო, თუ გინდა რაც გინდა იყოს, შვილი მაინც სხვა რაღაცა მოუკვდება და მაიქნება. მერე ჩემ რომ მე არ ვიცი ჩემი შვილია თუ სხვა შვილი მკაბოდცენებს. ეგარეს. მაგრამ არა უნდა ნომიმტურო გმირად შეცირა თავი გმირილო დედა თავის სამშობლოს მიწას. დედა ძვირფასო. თუმცა სიკვდილი მეწერება ამომში ძალიან ძვირად დაუსვა მტერს სიცოცხლეს ჩემსას. და ე თქვენ უ შეგრცხვებათ რომ მე თქვენი სისხლი და ხორცი ვარ. მე მაქვს უდიდესი სიმშვიდე. ჩემში ცოტნე დადიანის სული ადამიანის ყოფა. და თქვენ შეგიძლიათ ამაყაც თქვათ, რომ მე ვიცავ ჩემ სამშობლოს. რათა მომავალი თაობანი იყვნენ ჯანსაღნი, ბედნიერნი და ძლიერნი. არ არის ტყვია, რომელიც მე მომკლავს. რადგან ჩემი ფესვები იმ ქვეყანაშია, რომელსაც კლავდნენ და არ ყვდებოდა. რადგან იმედიანი ვარ და იმედი ამარცხებს სიკვდილს. რადგან გამბედავი ვარ და სიცოცხლის მოყვარული. ნუ დავბეჭავდებით, ვიბრძოლოთ. არ დავუთმოთ, ნუ გავაჩანაგებთ საქართველოს და მე მგონი ვერც არამინ მოგვერება. დაკარგული შვილი არ ვქა, არც მკვდარი ვქა. იმიტომ რომ სამშობლოს გულისთვის თავი შეჭირა. ნამხელა იყო ბიჭი, 19 წლის. თუ გაიწია ქართველმა დედამ მერე გმირობაც უნდა აცავოთ. და თუ სიკვდილი მუხლებზე დაგცემს, ნახონ რა ძალა ქონიათ ქალებს. შხამა დავადეთ მტერსა და გამსებს. პაატას დედის უცრემლო თვალებს. თქვენ ხო გძერათ, რომ სული მარადიულია? კი, ვქერა. რომ შევხვდებით ისევ, თქვენ შევხვდებით, ჩვენ შევხვდებით. ყველა შევხვდებით მარადიულია. რა ერქვა ბიჭს? გიორგი. გიორგი. გიორგი მგელაშვილი. ხო, გიორგი მგელაშვილი. ნაცვალი. ჩამოვუყვები თქვენ საფლავებს ხურვალე კოცნით. რამდენი რამე დამრჩა შვილო, რაც უნდა მეთქვა. შენს გადარჩენილ სამშობლოში დავდივარ ლოცვით, რომ მასში ვპოვო შენი სული და გულის ფეთქვა. მე მიხარით, რომ საქართველოს შეესწირა თავის თავს.
მომავალთაობას იმას ვეტყოდი, რომ ხნედ იყვნენ. ხნედ იბძოლონ. Ну დაიკრეფევენ გულხელს და ნუ დაბღუნავთ თავს. Ну შებეგუებით. სახელიან სიკვდილი ჯობია უსახელო სიცოცხლეს. ზედადგათ ღვთისმშობლის მფარველი თვალები. ამ გენის გმირობა მითები როდია. გუნდკიცე ვაჟნი და პატარა ქალები. გახედე მამულო, საშველად მოგდია. გახედე მამულო, საშველად მოგდია. ეხლა დედის ჩვენ შვილი უკეთესია მართალია, მაგრამ თუ მამული არ არის საქართველოს, ის შვილი არ გაიზრდება. ეს საქართველოს მიწა ქართველი სისხლით არის გასუქებული. ხო და დავიცვათ ეს მიწა. მივყვეთ იმ წინაპრების კვალს და ნაკვალებს. შედალოცილო, თუ ქართველობის აღარც სურვილი გაქვს და აღარც ძალა, იმ თითოროლა მამული შვილზე მაინც იზრუნე, რომლითაც ამაყობ შენი სოფელი. ერთი სიტყვით მაინც გაამხნევ. უთხარი რომ შენ გმირი ხარ, მე დამნაშავე. შენ გმირი ხარ, მე დამნაშავე. ამბობდი არაგვის ჭალები, სხვა ჭალებს არაფრით არ გავასო. მრავალი მდინარე მინახავს, სხვა შვი დაკრავსო არ აქვსო. მრავალი მდინარე მინახავს, სხვა შვი დაკრავსო არ აქვსო. Ar maksu qavilebs gi